როგორ ახარ გიორგი? კარგად მოსულა. მარა მიშავს. დემანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ გიორგი თედორაძე, დიზაინერი, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ იყო ჩვენი გაცემის სტუმარი. როგორ ხარ, ასაქმიანი? აი, ლოტუსი ელისი გიორგი, რომელიც ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ რუსთავში ვიყავით. გამოცადეთ პატარა ტესტ დრაივი ჩაუტარეთ და ეხა შენი აზრი მაინტერესებს ამ ავტომობილზე. რას გვეტყვი? უბრალოდ როგორია შენი ამ ავტომობილის მიერ ხედვა? ავტომობილისა. დაავმოვლოთ ლოტუსი ისევ აგრესიული იქცა. Ანუ რას შეცვლიდი დიზაინში, რას გვეთქვი? აი, როგორ მოხდა? მე ვიცი რომ შენ საერთოდ დიდი ხანია თვალყურსადმე ლოტუს. ძალიან გიყვარს ხო ეს მანქანა და მაინტერესებს ორი სიტყვით გითხრა. ან დიზაინზე გეთქვი. ლოტუს ეს წინა მოდელს ელიზეს, ადამიანი ფარები ქონდა უფრო დამრგვალებული. ბევრად უფრო გვალი დიზაინის ავტომობილი იყო. ეს უფრო აგრესიული გახდა, იმიტომ თანამედროვე ტენდენცია ესეა, მანქანის დიზაინი პროგრესიული ხდება. ყველა ელემენტს, ყველა ხაზს ამ ავტომობილს შეაქვს თავისი აზრი. ერთი რაღაცა მაინც მახსენდება ლოტუსზე საერთოდ. ყველაზე პოპულარული ლოტუს მოდელი იყო ფილმიდან ლამაზმანი, ხო? საერთოდ როცა გაითქვა საერთოდ ლოტუსმა სახელი. ეს უკვე ცოტა განსხვავებული მოდელია საერთოდ ფერი შეუცვალეს. პოპულარული იყო 7-ის, მე ლოტუსმა გაყიდა 7-ი და მიყიდა ერთ-ერთ ინგლისურ ფილმად კატეხამ. ამანქანას აქვს ბევრი ძალიან საინტერესო დეტალი. მე ყველაზე მომწონს უკანა მხარე ამანქანის. უკანა მხარე. უკანა ფარები. ძრავი აქვს ცენტრში განთავსებული. აჰა. ძრავი. უკან მოაჩვენე. ყველა დეტალს აქვს თავისი აზრი. ეს არის მაგალითად ქვედა ეს. აჰა. არის ფორმულა 1-დან წამოსული. ხო. ენერგია არის ფორმულა 1-დან წამოსული და დიფუზორი არის დაახლოებით ისეთი როგორც აქვს ფორმულა 1. ნუ ფორმულა 1-ის დოლი რა თქმა უნდა უფრო დიდი აქვს. გასაკვირი არა ფორმულა 1-ის ტექნოლოგიები არის ამ მანქანაში, იმიტომ რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ლოტუსი მონაწილეობას იღებდა. ფორმულა 1-ის პრობლემებში და 7 ტიტული აქვს მოგვიყვება. და აი ფარებზე რა სიტყვი რომ ეს ამათი დიზაინია თუ ვიღაციდან გადაღებული? ეს წამოვიდა მგვალი ფარების დიზაინი წამოვიდა იტალიიდან. იტალიიდან. მოიღო პირველმა ფერარმა. ფერარის განაგებული ფარების დიზაინი ხო არა? ფერარის თავისა ფერარი ინფორმაციაა. დიზაინს აქ ყველა ეს მაგალითად არის დეკორატიული, ეს არაფერს არ არის. ცალკე აკეთებს. ცალკე, მაგრამ აი ქით ხარეს აქვს ძრავის გამაგრილებელი. ძრავის ხო ეს ვიცის ჰაერის სპეციალური ძალიან ორიგინალურია. კი და აქედან შესული ცივი ჰაერი. აჰა. უკვე უკანა აგრილებსიდან გამოდის, აგრილებს რა თქმა უნდა ცხელი ჰაერი გამოდის უკანა ნაწილიდან. აი თვითონ შიდა ინტერიერზე რა სიტყვა? შეცვლიდი შენ რამის როგორ ფიქრობ? კი, ბევრი შეცვლიდი, იმიტომ რომ 90-იან წლებში გამოსული სპორტკარების უმეტესობა ასეთ სალონი ქონდა. უკვე თანამედროვე სპორტკარებში არის კომფორტის რაღაც დონე და ეს აუცილებლობა. ეს როგორც ლოტუსი, ლოტუს თვითონ ფირმა ასოცირდება ასკეტიზმა პირველ რიგში. არაფერი არ აქვს თითქმის, ეს არის ადამიანისთვის, რომელსაც უყვარს რბოლა. ხოლო დრავთან რჩება მარტო. აი მე ფაქტორად ესე შეგრძნობა მქონდა მართლა ბოლიდის საჭესთან, ჯერ ძალიან დაბალია. სავარძელი ვიწრო. ძალიან. საჭე პატარა და რაღაცა ისეთი. სიჩქარეთა კოლოფის გოლოფის მაღლა რო ახლოს. გიორგი, აი ეს მოდელი არის 2000 წელს გამოშვებული, ხო? აი შეიქმნა ესეთი დიზაინერების მიერ და მე მაინტერესებს უკვე შენი ხედვა. როგორ ფიქრობ, როგორ იქნება თუნდაც მომავალში, თუნდაც 2010 წელს ან 15 წელს, აი შენ თუ შეგიძლია დაგვეხატო რაღაცა შენახანდე, რაღაცა ჩანახატები გავიგე, უბრალოდ განემში გადავინახე, დავწერი, დავხდეთ, განახებ. აჰა. იქნება ალბათ ამ მოდელის, ეს მოდელი შეიძლება ალბათ უკვე 2010-ში ან 2011 წელს. დაახლოებით როგორი შეიძლება იყოს ლოტუს სტილის გათვალისწინებით მაშინ განახე. Es muy difícil encontrar un amor como ese. Es muy especial. If you leave me now, you take away the biggest part of me. Ooh, oh no, baby, please don't go. And if you leave me now, you take away the very heart of me. To stay, a love like ours is love that's hard to find. How could we let it slip away? We've come too far to leave it all behind. How could
tomorrow comes and we both regret the things we said today. Საბოლოოდ გიორგი თედორაძის სეული ვერსია, ესე ვთქვა. ანუ შენ ფიქრობ, რომ როგორ ფიქრობ, გამოვა ესე ვთქვა ფონდები, როდეს მე ესეთქლა ლოტუსის ის გათვალისწინებით, რო აგრესიული, თანამედროვე ტენდენციებით. ესეთი არა, მაგრამ დაახლოებით ამბობენ იქნება ნამდვილად. თუ მოგლეთ, დიდი მადლობა გადაცემაში თონგობისთვის. მე ვიცი, რომ შენ კიდე უნდა დაამთავრო ყველა რაკურსით უნდა შექმნეს მოდელი, რომელსაც ჩვენ მომავალ გადაცემაში, მომდევნო გადაცემაში აუცილებლად ვაჭრებთ მოყურებელს და მეც ძალიან ბევრი ამბობდება ამას. მე შე დროები დაგეკიდობები, დიდი მადლობა თქვენ.